80 წელს მოხდა ძალიან ბედნიერი რამ, რომ გამოიცა ბრძანებულება, როდესაც ხათაშორის ჯერ კიდე დეკლარაცია არ ქონდა მიღებული დამოუკიდებლობის, რომ ყველა უმაღლეს სასწავლებელში შემოდიოდა საქართველოს ისტორიის სწავლების სავალდებულო სწავლებას. ეხა დღეს რა მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ? დღეს სკოლიდან მოდის აბსოლუტურად სტერილური სტუდენტი, რომელსაც ძალიან ბუნდოვანი წარმოდგენა აქვს თავის სამშობლოს ისტორიაზე, ხო? და ამავე დროს უმაღლესებში უკვე კანტიკუნტად არის საქართველოს ისტორიის კათედრები. შენ ვერიზას დროს ვერ იქნები მოქალაქე, თავდადებული, თავგანწირული შენი ქვეყნისთვის, თუ არ იცი მან რა საშინელი ქარტეხილები გამოიარა ათასწლეულების მანძილზე. ასე რომ აი ჩემი გულის ტკივილი ეს არის და მე კი არ ვთხო ვინმეს, არამედ მოვითხო, რომ ხელისუფლებამ, სამინისტრომ, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ პირველ ნომერ პრობლემად აქციოს სწორედ საქართველოს ისტორიის სწავლა, როგორც სკოლებში, ისე უმაღლეს სასწავლებლებში.